გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი პანკისის ხეობაში ჩავიდა. გიგლა აგულაშვილი სოფელ დუისში ახალგაზრდებს შეხვდა და მათ სამინისტროში მიმდინარე პროექტებზე ისაუბრა. პანკისელი ახალგაზრდები ექსპრეს ლაბორატორიის სამუშაო პროცესსაც გაეცნენ. სააგენტო სპეციალისტებმა ჰაერის დაბინძურების ხარისხი გამოიგვლეს. დღესვე დუისში გამწვანების აქციაც მოეწყო. მასში მინისტრი გუბერნატორთან, ირაკლი ხარაგიშვილთან და ადგილობრივებთან ერთად ჩაერთა. ჯამში ხეობას 300-მდე შავი ფიჭვის და ფოთლოვანი ხეების ნერგები შეემატა. ვესტუმრეთ, გვაქვს გამწვანების აქცია და ამასთან ერთად ჩვენი ექსპრეს ლაბორატორია ჩამოვიდა ხეობაში, როგორც ყველგან მთელ საქართველოში, აქაც აქვთ კითხვები ცალკეულ ჰაერის ხარისთან დაკავშირებით, ელექტრომაგნიტურ გამოსხივებასთან დაკავშირებით და საკუთარი თვალით, ასევე თან მონაწილეობითაც მათ ნახეს, რომ აქ მართლაც ჯამთელი სუფთა ჰაერია და ამავე დროს ჩვენ საუბრობთ ბევრ გარემოსდაცვით პრობლემაზე.